ეს თუ ჩვენ ჩავთვლით იმას, რომ ამ გადაადგილებებში თუ მედია ცვლილებებში, რომელიც ახალი პოლიტიკური სეზონის დაწყების წინ ხდება, ამაში ურევია რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის ხელი, მაშინ ისიც უნდა დავასკვნათ, რომ ეს პოლიტიკური ჯგუფი ან პოლიტიკური ცენტრი არ ყოფილა მთლად გონივრული და გონიერი. იმიტომ რომ თანამედროვე პირობებში, თანამედროვე მსოფლიოში, თანამედროვე საქართველოში ამ ტიპის რაიმე პოლიტიკური ჩარევებით მედიაში, ჟურნალისტების საქმიანობაში არანაირი სიკეთე და კარგი იმ პოლიტიკურ გუნდს თუ ჯგუფს არ მიუღია და ვერც მიიღებს, თუ კი ვინმე ამას გააკეთებს. მე გამოვრიცხავ, რომ ამ შემთხვევაში სახელისუფლებო პოლიტიკურ გუნდში იყოს ვინმე, ვისაც ეს არ ესმოდეს, რომ ამ ტიპის საქმეები არის დაუშვებელი მიუღებელი. თავისთავად ის ფაქტიც, რომ ცნობილი ჟურნალისტი თუ ცნობილი ჯგუფი მედია საშუალებების რაღაც განცხადებებს აკეთებს, ეს უკვე დამაზარალებელია ზოგადად ხელისუფლებაში ყოფილი პოლიტიკური ჯგუფისთვის და ამიტომ ამისი შეგნებულად და მიზანმიმართულად გაკეთება ეს არის უბრალოდ გამორიცხული. რაც შეეხება ახსნას, თუ რატო ხდება ეს, იცით, მე ეს კითხვები არ დამისვია არც ჩემთვის და არც სხვისთვის, როდესაც ჩემთვის ძალიან კარგად ნაცნობი და პატივცემული და ათწლეულების განმავლობაში თითქმის თანამებრძოლებად ჩავთვლიდი ქალბატონ ინგასაც, ქალბატონ ეკას, რომელზეც ჯერ არ ვიცი რა ხდება, მაგრამ აი დღეს თქვენგან შევიტყვე, რომ იქაც რაღაც შესაძლოა ცვლილება მოხდეს, რომ ეს ადამიანები წლების და ათწლეულების განმავლობაში არიან მედიასივრცეში და თუ ექნებათ სურვილი, მე დარწმუნებული ვარ, დარჩებიან მედიასივრცეში. მაგრამ როდესაც ისინი მუშაობას იწყებდნენ ამა თუ იმ ტელეარხზე, მე არ დამისვას კითხვა ასე, რომ ეს რამე პოლიტიკური გადაწყვეტილებაა. ქალბატონ ინგა გრიგოლი ეს არისო ახალბედა ჟურნალისტი, რომელმაც დაიწყო მუშაობა თქვათ იმედის ტელეკომპანია იმედში და ასე შემდეგ. მოკლედ, როგორც მათი სამსახურის დაწყება და ამ პროგრამების დაწყება არ ჩამეთვლია მე პოლიტიკურ ნაბიჯად, ისევე არ და ვერ ჩავთვლი ამას რაიმე პოლიტიკურ მოვლენად იმას, რაც ახლა ხდება. მაგრამ ამასობაში მიუმართე კიდეც, ახლაც მიუმართავ და არ დავიშურებ დროს და ენერგიას, რომ ყოველთვის მიმართო მედია საშუალებებს, რომ გააკეთონ ყველაფერი იმისთვის, რომ შეასრულონ თავიანთი მთავარი დანიშნულება. მიაწოდონ ობიექტური, სწრაფი და მრავალმხრივი ხედვა ინფორმაცია საზოგადოებას, განსაკუთრებით წინასაარჩევნო ერთი წლის განმავლობაში. ამიტომ მე ვერავის ვერაფერს ვერ დავავალებ, მაგრამ კი ვთხოვ, ვურჩევ საზოგადოებრივ მაუწყებელსაც, კერძო ტელეკომპანიებსაც, რომ კი არ შეამცირონ პოლიტიკური ток-შოუები თუ სხვა ტიპის გადაცემები, რომელიც პოლიტიკურ ცხოვრებას და სახელმწიფო ცხოვრებას აშუქებს, არამედ გაზარდონ ამისთვის გამოყოფილი საეთერო დრო. რაც შეეხება მოქალაქეებს, მოსახლეობას, თუ რომელიმე გადაცემა თუ ჟურნალისტი ვინმეს არ მოწონს, ამისთვის არსებობს ძალიან მარტივი საშუალება. მე მოვესწარ იმ დროს, როდესაც ტელევიზიით გადმოიცემოდა 2-3 არხი და ერთიდან მეორეზე რო გადაგერთო, ნამდგარიყავი, მისულიყავი და გადაგერთო ას. ახლა თითოეულ ჩვენგანს აქვს საშუალება ტელევიზიით კონდეს 100-ზე მეტი არხი და ესე იგი ადგომის გარეშე გადართოს. მოკლედ, თუ იმას რამე არ მოგწონთ, მე ყოველთვის ამას ურჩევ მოსახლეობას, გადართეთ და რა სხვა ტიპის პრეტენზიები რაც შეიძლება ჰქონდეთ ხოლმე ჟურნალისტებთან და არხებთან. ფაქტი როგორ აისახება, თქვა ჩვენ პრეტენზია ვართ დემოკრატიული. ვარ, კი არ გვაქვს პრეტენზია რომ ვართ დემოკრატიული ქვეყანა, ვართ დემოკრატიული ქვეყანა. და დემოკრატიულ ქვეყანაში ზუსტად ასეთი ამბები ხდება დემოკრატიულად. მე არ ვიცი, მე ვაგეთ თქვენთან ერთად თუ არ დაუშვა ფორმა, თქვა თქვენ როგორ მიგაცეთ. არა, იცით, ბოდიში გიხდით, მე ნამდვილად კონტრაქტის თემა ვარ. იცით რა, თქვენ ხომ მუშაობთ ახლა და კონტრაქტი გაქვთ ალბათ. და ეს კონტრაქტი შეიძლება თქვენ დაახვიოთ, ხო? შესაძლოა თქვენ გადაწყვიტოთ, რომ აღარ გსურთ ეს მუშაობა, ასეთ მუშაობა, აქ მუშაობა. აი, ისე გაგანერვიულეთ, რომ აღარ გინდათ ჩემნაირ რესპონდენტებთან მუშაობა და დაარღვიოთ კონტრაქტი. ამიტომ ნებისმიერი ესე დარღვევა კონტრაქტის თუ ასეთი ამბავი მესმის, რომ პირველი რეაქცია არის, რომ ხომ არ არის აქ რაღაცა ჩარევა, მაგრამ თუ ამისი რეალური ფაქტი და დადასტურება არ არის, მე ნამდვილად ვერ მივიღებ ამას, რომ ესე იგი ეს აუცილებლად ასეა და ეს აუცილებლად ჩარევა. ახლა ინგას
როგორც გითხარით, არ ვიცი, მთელი ცხოვრება ვიცნობდა, ტელევიზია არ დარჩა, სადაც ინგა არ მისულა და არ წამოსულა. იმიტომ რომ ეს თავად ინგაა ასეთი. Да, ინგას ზოგადად ვერ მომკითხოთ, ტელევიზია არ ჭირდება, ინგა თავადაა ტელევიზია და დღევანდელი საშუალებებით ის თავის სათქმელს ყველა შემთხვევაში იტყვის და მე მგონია ეს ესმის ყველას, ტელევიზიასაც და ყველა სხვას. Да, ამ გზით რაიმე ვინმე ჟურნალისტი მოდი გავანეიტრალოთ, ეს ახლა ცოტა არ იყოს არასერიოზულია ჩემი გადმოსახედიდან.